ორი შენიშვნა იყო გათვალისწინებული, ძირითადად საოპერაციო ხარჯების გაზრდასთან დაკავშირებით. აღნიშნული პრიორიტეტი გაზრდილი არის და გათვალისწინებულია დაახლოებით 41,000 ლარით გაიზარდა, ასევე 42,000 ლარით, უფრო სწორად. ასევე არის პრიორიტეტებში გაზრდილი საბავშვო ბაღის აიპის თანამშრომელთა ხელფასების ზრდიდან გამომდინარე გაიზარდა ბიუჯეტი და სასპორტო სპორტის პრიორიტეტიც არის გაზრდილი დაახლოებით 250,000 ლარით. ეხლა არა მაქვს ამის. დიდი ხანია არ მუდამ ეს ადამიანი საკრებულოს სხდომა როცა ჩვენთან. კი, იმიტომ რომ არ მიშვებენ. მე დიდი ხანია მერიაში არ ვყოფილვარ მაგალითად. მერიაში მაგალითად წლებია არ ვყოფილვარ, იმიტომ რომ არ მიშვებენ და არც ამ შენობაში, მაგრამ ნახეთ რას ვამბობ. ერთადერთი თქვენი შეხვედრის შანსი გვაქვს ხოლმე. უკვე შენ გიშვებენ? მერიაში მხოლოდ ზღურბლთან და თქვენ არასდროს არ კი, არა, არასდროს იმ დღესაც ვიყავი მოსული. მესმის, შეიძლება არ შეგეწერო, ან გასულები ხო. ხო, მაგრამ საკრებულოს სხდომაზე არ გიშვებენ საკრებულოს შენობაში? სხვა რამეს ორი კვირაა ველოდები, რომ ჩვენ ბატონო ირაკლი ორი კვირაა ველოდები ბატონო ირაკლი. არ იყო იმ წუთში ის საკითხები მნიშვნელოვანი, მაგრამ მე ვამბობ რომ თქვენთან შეხვედრის ერთადერთი უალტერნატივო გზა არის საკრებულოს სხდომები. თვეში ერთხელ გამოთხოვილ ინფორმაციას არ გვაწვდით ბატონო ირაკლი.